სახელმწიფო ბიუჯეტმა გამოყო დამატებით 2017 წლის ბოლოს 35 მილიონი ლარი. ეს იცით, რომ ბიუჯეტის შესახებ კანონში ცვლილებები განხორციელდა, მოხდა დამატებითი თანხების მობილიზება იმისთვის, რომ ჩვენ უკვე 2018 წელს ჰქონდეს გაზრდილი შესაძლებლობები მავნებელთან ბრძოლის კუთხით. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ სხვადასხვა ტიპის პრეპარატები მოვიმარაგოთ და დაახლოებით 360 ტონა პრეპარატის შეძენაა დაგეგმილი. ეს არის როგორც ეთოვანი პრეპარატები, ეს არის ისევე ბიფეტრინი, ის პრეპარატი, რომელიც მავნებელთან ბრძოლის კუთხით დღეისათვის აღმოჩნდა ყველაზე ეფექტური ჩვენი უცხოელი ექსპერტების რეკომენდაციით.